ველოდებით, რას ველოდებით? ჟიგულს. რა ფერშია? რა ქვია მაგ ფერს? Violet Black Metallic. მართლა? ტურბო 50 ჩამოვიდა და ველოდებით მანამდე კურტკეს ვათვალიერეთ, მარლენა ნერვებს იწყებს. აი ეს დაგვივასა ორივეს რა, ძალიან საკაიფოა პროსტა. პროსტა, მეცა. Damn, ტელეფონზე ძვირი. ძალიან თეთრი. ტრანსპონდერები არიან იქით, პატარა ბავშვები. შევხნათ, ესე შევხნათ. რა? მანქანა რო ჩამოვა. ხო, რა დავშინოთ ხელი. უთხრათ, რომ არ გადაიღოთ. მოდი სელფიზე გადავიღოთ რა. ტელეფონები არ ვიღოთ მანქანა და დავტყდით რა. Launch control. ორი და შვიდი ხო? არ გადააღებინო, არ გადააღებინო. თუმცა მაინტერესებს. მიც რომ. სტარო. შობრია ხნა. ამ ტურბო 50-ს გადმოიყვანენ მე და მარლენა მანქანებს ვათვალიერებთ. ნახე, ვარდისფერში გადადის თუ რაღაც. ფერში არა, ელამი ხარ? ბრო, ელამია. ნახე, ვარდისფერში გადადის. ვარდი კი არა, იასამისფერში. იასამისფერში. მე მგონი ეგეც Violet Black Metallic. შენი უფრო ღიაა, ბრო. ეს იმენას თუ სხვა, შენსაც ეგ არ ერქვეო. Black ვაფშე არაფერ შუაში არ არის შენი, შენ. მე ეს იმენა ვარდისფერი, ეს რა? ეგ არის ჩემი დრილკარი. ესა კალაძის. მაგალითად. კალაძე ჩემი დრილკარი. ბიჭი, ბრო, სკოლიდან მოვიდა მანქანის გამოსაყვანად. What are those? ყველა დავეჯა. What are those? ვინც დაგაჯო მანქანით გაუარე და ნახეთ. მე დავეჯა. ეს რა კარერა. ვაფშე არაფერი რა ყენია ეს ბიჭო, ეს რა კარერა, კარერა GT ბიჭო. აბა, კარერა სად კარერა დაინა? GT ბიჭო. აა, oh shit. ბიჭო, კარერა GT. კოტე გამოყვეთა, კოტე. ესა 944. What the fuck? არა, 9 არ არის 944, 928 თუ რაღაც ეგეთი. იმას ჯეიმს მეის რო ყავდა გაყვანილი ეგა. თუ მაიცა? ხო, ეგაა ძმა. აუ, ამას ფარებს გეკიშდები. ეს აი ესე ამოდის, აი. მიურას გა. ძალიან საკაიფო და აი მანქანა. ეს ძალიან. აი მანქანა, ესეთ უნდა გიყიდათ და ეს 920. 964-ია მგონი. 64-ია, ბრო. თან ტურბო. ხო, ეს ნინუასია. კესონი. გამოიშთა ტურბო 50. ფერი აქვს სასტავო. რას ფიქრობ ნიკოში? არ მაგარი. ხმაც მაგარი იქნება ეს. ვართ ტურბო უნდა ვანახოთ. მე ანუ პატრონზე პირველი მე ვნახე მანქანა და პატრონი აქ დგას. არ იცის როგორ გამოიყურება მანქანა. რას ფიქრობ, ძალიან საკაიფო იქნება თუ ყროლობა? მე ვფიქრობ, რომ კაი იქნება. კაი. საკაი. წავედით ნახოთ. სად ო, M4 შეჩემ M4. აი აქ სამრეცხაო და მან დაყენებენ. წინ. ეს კარერა GT. პირველი ეს პანამერა GT. პირველი შთაბეჭდილება. უნდა ვნახოთ რა, რო დაინახავს ტიპი თავის მანქანას პირველი. ჩანს, არ ჩანს. აი ესაა ბიჭო. არა ძმა, რა. ხო ესაა. მოდი აქ. იმენა ესაა. აი, ჩანს. ბიჭო ესაა გიორგი. არა, რა. აი ანახე ბიჭო ხო ესაა. ეგა? კი აი. ხო. ეგაა და კიდე იქ ნაცრისფერი რო აყენია, ეგ ესე იგაა. ორი ერთად. სადაა მანქანა და? დატყო. მანქანა. წაიყვა, გასაერთხად მიყვავსა და. სადა? წამო. აი, ხედო, თვალი დახუჭე. თვალი დახუჭე. წამო. წამო. დახუჭე. დახუჭე. ეგრე დაადე, ხელები დაიდე და წამო. არ ვიხედე რა შეშა. არ გამოიხედო, არა, წამო. პირველი შთაბეჭდილება მარლენას მანქანა რო ნახავს. სადაა? ძახი, მაიცა, იმენა თვალწინ უნდა დადგეს. წამო. ბიჭო არ დამეწო. всё. მე გჩუქნია მანქანა, შენია ბრო. რა მაგარია. ხო არ გადაო ბიჭო. თან რა კაი დისკები ყენია. შოიდან მიხატულს გავს სხვათა შორის. იქ რო იყენა მიხატული იყო. ოსა ძალიან ჭუჭყიანია ნახე. ბიჭო. ეხა იქ კიდე უნდა გაივეც ხო? ესე ეხა ჭუჭყი. ნახე, აქ ჭუჭყებია. რას ფიქრობ? ბიჭო ცუგა. ხა ნახე რა სპოილერია ბიჭო ასეთი. ყველას ეგეთი აქვს ბრო. ყველას. შენსაც ეს ეგეთი აქვს. შენსაც ქონდა მოხრეული არ იყო. იყო. ამების გარეშე. აა, უი. ბიჭო რა ლამაზია. ბომბოქლა. მართლა ბომბა, თან ოქროსის უნდა. ტურბო GT. მაგრამ ეს მირჩენია. მე ეს. კაიფში. შემოვაჯდე. ბიჭო, იესავნის ფეხსაცმელები მაინც ჩაგიცვასო და მანქანას მოუხდებოდა. ვიცი ხო მე მაგაზე ვგიჟდები ტურბო ესებში. მაგრამ ბაბუ მანქანა აგვაქვს. ჰა? ბაბუ მანქანა აგვაქვს, არ გიგინებს რა. ღირდა ხო? ძველის გაყიდვა და ამის ყიდვა. ჯერ მაგარი ბაზობა იყო. კი და ეს ტურბო რომ მიდის ხაზზე ძალიან საკაიფოა. მე ვარ პირველი სპოტერი ესე ვთქვათ, რომელმაც ეს მანქანა ნახა და რომელიც გადაიღებს. ძალიან საკაიფო. მე მგონი ეგ 74 სტიკერი მაგარი მახინჯი იქნება. არა ბიჭო, ამებს ეგენი უხდება ძალიან. ძალიან ლამაზია კი. რატო არ ესხავენ? რა ვიცი, ბაბუ კაიფობს თავი. წამონახო შეგნიდან გინდა? ეს შეგნიდან. მუშაობს ავეტყო. წამ. გამაღე. ძალიან კაი საზღვარი. კაი იქნა მამა შენმა ხო? მე ისე კარგად გადავუხდე. ტურბო 50 შავი აქვს? სპიდომეტრი და არა. შავი აქვს თუ რა ფერია? შავი არა, ნახე თავისებურება. აუ, აქედან ვერ ხედავ ძმა ძალიან. და ნახატები რო აქვს ის 4 RPM-ების მერე რაღაც ხაზები. ძალიან საკაიფოა ძმა, საღო თქვენ. აი მე ეს ჭადრაკისებურის მივასება ყველაზე ძალიან. მარტო ამაგიტომ მომწონს მე ტურბოები, იმიტომ რომ ყველას შეგიძლია დავუყენო. ეს ტურბო 50. აქ ოქროს ფერი უნდა ყოფილიყო ძმა. ხო. ეგ მე მგონი ანათებს. ხო, ვიცი რა ანათებს, ღამე ანათებს. და ეს ქვემოდაც აქვს მგონი ისინი რაღაც შუქისავით რა. მედებია აქ. აუ, ბრო მანქანის ფერშია, დავაკვირდით ხო ხო? ხელი მიადე. ტიპი მანქანის ფერშია რა. ირილ უფრო ჩანს. აქ არ უწერია რომელია, მე რას ნიშნავს? აი იქ ეწერა. წარი, იქნებ ხედავ ნახოთ. მე რამდენია? და ნახე ლოგო. ბიჭო, შეჩემ. ნაცისფერი არ აიღეთ? არა, ეგა დებილები ხართ? ეგა პირველივე, ყველაზე პირველი ტურბოს ლოგოა. You gay. რა you gay, ყველაზე პირველი. ამაზე უნდა გეღო ნაცისფერი, ბრო. ყველაზე პირველი ტურბოს ლოგო. არ მაინტერესებს. არ ნაცისფერების მოყვება. იმ თეთს ნაცისფერი ყავს. ტურბო 50 რომელია, ბა? არ წერია იქ. აწერია, რაცა. არა ძმა, 695 von 1974. აა, მაგდენია გამოშვებული? 695-ია. ხო? ძალიან გარია. ამდენი გამოუშვეს? არა, გამოუშვეს 1975. ხო და ბევრია ძმა, ბევრი. ძალიან საკაიფო. ის ტიპი გადავს, ვიღაცა ბავშვი გონი ხარ პროსტა, მგონი არის ისე პატრონი ხარ. წეგან უთხრა იმას ნახე ბავშვები როგორ ათვარიელებენ. ხა პოლარაიზერი რო გაკეთებული უკეთესად ჩანს ფერი რა, მეგობრებო. პროსტა შეხედეთ ესეთი რაღაცეები. ფერი აქვს სასწაული, ნუ ცუდა. რა განახოთ ეს? ოქროსფრად რო ახატია, ვაფშე ბომბაა. ეს ამებს რო გიჟე, ეს ტიებს და special edition-ებს რო აქვთ, ესენი ძალიან მევასება რა. სპოილერი ვანახეთ. სპოილერი ვანახეთ. Skateboard. ტურბო სალონი უკვე განახეთ წეღან. ის ტურბო ესია ძმა, ჩვეულებრივი. ხო, ნახე, ამას სხვანაირი სპოილერი აქვს და ამას სხვანაირი. ხო, იმას ამოწეული აქვს. ამოწეული რო აქვს ეგენი, ამაში დგას სპოილერი. ვიცი. აქ ეგ ამოწეული. ეხა დავაკვირდი მაგას. ხო. აი მეთქი შენ იძახდი ესე ამოწეული ესე როა თქო რა და მაგით მეთქი ყველას ეგრე აქვს თქო რა. მოკლედ რა. სუგა. ჰა? მე მგონი ეგ ასე ზრება. ვერ გავიგე. მე მგონი ამას სხვანაირად ზრება ის ძრავი. არა? როგორ არა? ეს ზრება და ეგაა. და ეს რისთისაა მაშინ? მაშინ ეგ ზრება და ეგაა. ხო, ეგ ზრება, ბრო, ყველას ეგრე ზრება. აქედან აახევ და ეგაა. ახლა გარეშხოს მანქანა და იმას. ო, ბრო, პატრონს ალოდინებენ. ნწ. მალოდინებენ რა. ნწ. სკოლა გავაპიაროთ? არა. არ წახვიდეთ მაგ სკოლაში. სადილზე არ მაჭამეს თქვენ გამო უფორმო რო ვიყავ ხო და ახლა. ოუ შიტ, ფორმა ხო გაქვს ახლა? თუ ჯინსები არ ითვლება. სოპია, უნდა მე. ბანძი სკოლაა, ფუშ. თქვენი პიარი. არ გცხელა ეგრე? კი, ცხელა თან მაგრამ. მოიცა თქვენი პიარი მეგობრებო. ნაგოშ ჩავაგდო წამ. ბაქსუდია ხო თუ რა არის? ხო და ეხლა გამაგდებ სკოლა. მე დავაბიჯებ შენს მაგივრად, მაიცა? სახეს დაგიბლორო. ამოჭერი, დამიგე. ანონიმუსი უტევს ბაქსუდს. ვაიმე ნერდია ტიპი, ჰალსტუკით დადის. გეი. მიდი. ესე თუ ორივეთი უნდა დახტე. No balls. No balls. Yo! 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 ყირავს. 4 მეტრა ვარ ძმა, გადავხტები, აბა რა. აუ, არა იყლეო თავი. იო! ნაგავშახტი ახლა. ტრასაზე დავდივართ, რომ მაკდონალდში მივიდეთ. ჰოპ ჰოპ. მიდი აბა მარლენ. No balls, no balls. დამელოდე. პარკურ მარლენა. Oh shit. მაკდონალდში ჭამეთ. ეხლა მივიდივართ. Oh shit, oh shit. ბრო რა ეშვება. ტაქსა გიგებ რომ იცოდე. Oh shit, ეს oh shit. ტიპი ესეთია. საათზე ჩაირჩება და ვერ გაიკეთა. მარლე. გვანახება და გვათორელებინა ხალხს. დაგიფლექსოთ. მიდი. პირველი მე დაფლექსი მაგრამ მიჩიო. იცი? დავზუმოთ. ფერი რატო არ ჩაჯინს იგივენაირი? აზი. უნდა ყოფილიყო ჩემი აზრით. შემოიყვანეს ტურბო. გვერდ ბავშვები არიან. ათვარიელებენ. ძალიან ლამაზი მანქანაა, აი. იდეალური. აი ფერი აქვს შესანიშნავი. ოთახში როცა არის, ხო სულ სხვანაირი ფერი აქვს. გარედან სულ სხვანაირი ფერი აქვს. მარლენა როცა ზის სულ სხვანაირი ფერი. ზივართ ველოდებით მარლენას მამას და აი ეგერ ყველანაირი, ანუ დასასპექი. ცოტა გავს, მაგრამ თლად არა რა. რომელია ახლა მაგიდან ამოირჩენა 500 ფერი. ვიპოვე უკვე და გადავიღე კიდევაც. ოქროს ფერი ისინი. ხო, W31-ია მგონი. ძალიან უხდება ოქროს ფერისა. აქ ტურბო რო ახატია, მაგაზე ვაფშე გიждები. აქ რვა წერია ძალიან საკაი. მოკლედ, საღოლ მარლენას მამას, ხო, ბატონ გიორგის. დასფექვაში 10-იანი. ტურბო 50, აუ რა ცუდად ჩანს, ბოდიშით ხალხი. ტურბო 50 აწერია. აქ 695-ია, მე-15-ია 1974-დან რა. Porsche-ს თუ ყიდულობ ადამიანი, ესეთი სალონი თუ არ აიღე, არა ადამიანი ხარ, იმიტომ რომ პროსტა შეხედეთ რა. კარებზეც ეგენი აქვს, აქ დაშბორდზეც ეგენი აქვს, ყველგან. წინა ბაგაჟნიკში არა აქვს სამწუხაროდ. Turbo 50 74. 74 რატო ამოირჩიეთ? თუ არ შეგიძლია შეცვლა. 74. 7975. აა, მაგიდან იმას ქენით? არა ხო? მეთქი ეს ტიზე რომელია წერი? Okay, whatever. დისკები შორიდან რო უყურებ, თითქოს მინახატულია და სუსუ პირველი Porsche-ს ლოგო არის, ორიგინალია რა, ანუ პირველი მანქანა რომელიც გამოვიდა, ზუსტად იგივე ლოგოა. აპტოს ჯეო. ძალიან მაგარი. ეხლა გავარ და ვუღებ ვიდეო და ფოტოებს და TikTok-ზე და Instagram-ზე აუცილებლად ნახავთ. მარლენა ნაზის და მე დამცინის. Bro, spoiled kid-ი არის, ნახე სულ Porsche-შია. Porsche. აუ, ესა. Porsche. Porsche. მარადო. მარადო. მიდი. Porsche. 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 Porsche.